მე მინდო და რომ დაგემახსოვრებინა ზუსტად ეს გვერდი და დაგემახსოვრე 76-ს და დაგემახსოვრებინა ზუსტად ეგ სიტყვა სამახსოვროდ აი ეხლა მინდა რომ გახსნათ აი ეგ არანსებო 76 სამახსოვროდ ხო დაინახთან თვალი რასაც ხედავთ გონებას იმას აღიქვით 76 თუმცა არა ამ წიგნში არ არსებობს აქ 76 გვერდი და არც ეგ სიტყვა გადაშალე 76 ხო კაი გადაშალე 76 მაყურებელს ხა ჩვენ ნახეთ 76 გვერდი არსებობს მეგობრები აი ხა სად არის ეს ნახევი მანამდე კონვერტი მოგეცით და მინდა ეს კონვერტი გახსნით ამ კონვერტში გვაქვს ნახოთ რა იქნება აი კონვერტი გახსენით გავხსნათ კონვერტი ეგა ის ამ კონვერტი და მინდა რომ ეს შევადაროთ რომ ნამდვილად მისი ენტრევა ყველაფერი ემთხოვარ ზუსტად ის ნაგლეჯია რაც უნდა იყოს ილუზიონისტი დავით ონიაშვილი ზედმეტსახელი რენ